ერთად ვნახოთ, რა გამოვიწერე თემუდან. ეკრანზე მითითებული კოდი შეგიძლიათ ჩაწეროთ საძიებო ველში და მიიღოთ ერთი საჩუქარი უფასოდ, რა თქმა უნდა, გარკვეული პირობებითა და წესებით. იმისთვის, რომ ჩამოსული პროდუქცია სულ სხვა არ აღმოჩნდეს, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ და ელოდებით, ამისთვის აუცილებელია დეტალურად წაიკითხოთ აღწერა და ნახოთ ასევე რეალური ფოტოები ყველა პროდუქციის ქვეშ. მე გამოვიწერე ეს კონკრეტული სამზარეულოს ნაკრები, ასევე დისპენსერი 3 ლიტრიანი. მე და გიორგის გარე გადაღებისთვის ძალიან გამოგვადგება. ეს კი ტორტის სადგამი, რაზეც შეგიძლიათ მარტივად დაკრემოთ ტორტი. ხის ორგანაიზერი ვფიქრობ იდეალური იქნება სასტუმროში, რადგან ყავა ჩაის მოვათავსებთ შიგნით და ამას შეხედეთ რა სილამაზეა, საოცარი პრინტია, ურბილესი ნაჭერია და ძალიან მომწონს. ეს კი ციტრუსის გამოსაწურია. შეგიძლიათ მოამზადოთ ფორთოხლის ფრეში ან ჩემსავით გაწუროთ ლიმონი.